ძირფასო ძმანო და თანო ვიცოდეთ რომ ზოგჯერ ჩვენ ცხოვრებაში ხდება ასეთი ვითარება და მდგომარეობა, როდესაც აღმოჩნდებით ჩვენ ისეთ მდგომარეობაში, რომ ყველა საკუთარი თავი უჭირს და ყველა საკუთარი თავისთვის ცდილობს. და მაშინ მივმართოთ უფალს, მივმართოთ დრტვინვის და განკითხვის გარეშე. და ღმერთი აუცილებლად მოგვივლენს ჩვენ შველასა და ნუგეშს. და ისე რომ არა ისე როგორც ჩვენ ვფიქრობთ, არამედ ისე როგორც ჩვენი სულისთვის არის სასიკეთო. განრღვეულმა მიიღო თავისი ცოდვის შედეგებიც ის, რომ ასე დარჩენილიყო ამ მდგომარეობაში, მას ესეც მიღებული ჰქონდა, მაგრამ იმედი გადაწურული არ ჰქონდა. აი როგორია სიბრძნე უფლისა, როგორია რწმენა ადამიანისა. ყოველივე ვღებულობთ ღვთის ხელისაგან, მაგრამ არასოდეს არ ვკარგავთ იმედს. იმედს, რომ ღმერთი მოწყალეა და შეგვეწევა ჩვენ. ყველას ღვთის შეწევნას გისურვებთ თქვენ ცხოვრებაში. ღმერთმა დალოცვილი გამყოფ. ქრისტე აღდგა.